საქართველოს სუპერლიგის ჩვენების გენერალური სპონსორია ახალი Kia Cerato. სუპერლიგის ჩვენების სპონსორია ევროპაბეთი. საქართველოს კალათბურთის ფედერაციის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. MyVideoG, შენი ვიდეო პორტალი. ანგარიში 40 ქულას უგებს აკადემია სამედიცინოს დღევანდელ რეპორტაჟს თქვენთვის უძღვებით ბატონი ჭამლით ხუხაშვილი, რომელიც როგორც მოგეხსენება დღეს იუბილარია და კიდევ ერთხელ ულოცავ მას დაბადების დღეს და გიორგი პავლიაშვილი. მადლობა კიდევ ერთხელ. თუმცა საიუბილეო თარიღი სხვა, როცა კომენტატორების 50 წელი შესრულდა და ეს არის ჩემთვის ყველაზე მთავარი. რაც შეეხება დღევანდელ მატჩს, პირველი ტაიმი როგორც ნახეს, რა თქმა უნდა, მედიკოსთა კომანდათვის უინტერესო გამოდგა, რადგან არაფერი არ წაუვიდათ მედიკოსებს, ყველაფერი გააკეთეს შესესეს კლუბის წევრებმა. ეს არ იყო მოულოდნელი, რომ ამ თამაში ფავორიტია შესესო და მოიგებდა დიდი ანგარიში, მაგრამ აი მოულოდნელი ის არის, რომ მთელი 7 წუთის განმავლობაში ტაბლოზე ანგარიში იყო გაყინული 15 ციფრი და ბოლოს ლევან რევაზაშვილმა შეცვალა. ჯარიმა უნდა იყოს, არა, როგორც ჩანს. როგორც ჩანს არ იყო, რადგან იქვე იყვნენ. საჯები ახლოს და რახან მათ არ შეამჩნიეს. ესე იგი არ იყო. შევახსენოთ საჯები, ზაზა მაჩელაძე, დავით ბერიშვილი, ხომ ცდება, როცა ბერიშვილზე ვამბობ, ირაკლისა და დავითს ვერავინ ვერ ანსხვავებს ერთმანეთისგან და მათ შორის მეც რომელთანაც მათ გაატარეს წლები ჩემთან იყვნენ, ვარჯიშობდნენ ჩვენ გუნდში, ისედაც მეგობრულ და მაინც ვერ ვარჩევ. და ასევე მიხეილ ვართანოვი, ეს არის ახალგაზრდა დებიუტანტი შეიძლება ითქვას, მაგრამ ძალიან სწრაფად პროგრესირებადი და იმედია რომ სულ მალე ისიც ამ ძმების და კიდევ 3 სხვა საერთაშორისო კატეგორიის კალათბურთელის გზას გაუდგება, ისე როგორც გურამ მიქელაძე. უნდა დავულოცოთ გზა ახალგაზრდამ საჯებს და სასიამოვნოა რომ ევროპაში საქართველოს წარგზავნილები როგორც კალათბურთელები ასევე საჯები მრავლად არიან. ფერიაშვილი ცოტა უფრო მეტჯერ რომ პირით მეტოქის კალათისაკენ იდგეს უკეთესია. აი ხლა ესროლა არ ჩავარდა. არა და ყველაზე შედეგიანია, არა, მაისურაძეა ყველაზე შედეგიანი, რომელსაც პირველ ტაიმში ჰქონდა საკმაოდ დაბალი პროცენტი ყორცნის, ცხრიდან 2 ბურთი აქვს შაგდებული 2 ქულიანი, 2-დან 0. 3 ქულიანი, მაგრამ მაისურაძე ის კალათბურთელია, რომელსაც შეუძლია მოახდინოს გაატრიალება. ისე როგორც წინა თამაში, ისე რომ მან უნდა ესროლოს და ესროლოს, ალბათ ყველამ შორიდან, საშუალოდან, სხვანაირად არ გამოვა. თუ დაშინდებიან და არ იცვრიან, კალათბურთი არის ყორცნა, ოღონდ ზუსტი ყორცნა. აი ამჯერად ბოკოლიშვილის ყორცნა აღმოჩნდა არა ზუსტი, როგავა ისე ბოკოლიშვილი, თუმცა არა, ბოკოლიშვილი მანევრირებს, მაგრამ ჯერ უბურთოდ 62-ით 18 ანგარიში. არჩიბეკი აქედან ესვრის ხოლმე. და ესროლა მე-13 ნომერმა ეს პრევიტია და 12 ქულა მისი ნადავლი 65-ით 18. გაფრინდაშვილი 2 ქულა. გაფრინდაშვილის მე-6 ქულა. ერთ-ერთ თამაში გაფრინდაშვილმა სწორედ სამთამიანში შესვლებით მოაგროვა საკმაოდ დიდი რაოდენობა ქულების. მაგრამ ეს ძირითადად მის საქმე არ არის. მის საქმეა გარედან მომარაგება ბურთებით მომარაგება თავისი პარტნიორების და ასევე შორიდან ყორცნებით. ჯარიმდებიან ძალიან სერიოზულად დაეჯახა. უნებლიეთ რა თქმა უნდა. არჩიბეკი, გიორგი ფერიაშვილს და იმედია რომ წამოდგება. ეს ტანმაღალი, მაგრამ საკმაოდ ესე იგი შეხედულებით სუსტი, თუმცა მაინც ატლეტია.
ეს გიორგი ფერიაშვილზე ვსაუბრობ. ну საბედნიეროდ გიორგი ფერიაშვილი აგრძელებს თამაშს, არაფერი არ მოუვიდა მას, არჩიბეკთან შეჯახებას არავის არ ურჩევ რა თქმა უნდა და თუმცა რთულია, როცა ეხლა კონტაქტური სპორტია რა თქმა უნდა კალათბურთი, ხშირია შეჯახებები, აქ აუცილებელია რომ თითოეული კალათბურთელი იყოს ათლეტი და კარგად მომზადებული. დაიკარგა კიდევ ერთი შეტევა, ძალიან ქაოსურად უტევენ სამედიცინოს მოთამაშეები 65-20 ანგარიში. და კვლავ კიდევ ერთ შეტევას დაიწყებს შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემია, რევაზ როგავა, შემდეგ ჩად პრევიტი. ალბათ დანარჩენ დროში რაც აუცილებელია აკადემიისთვის, რომელიმე მნიშვნელოვანი და ყველა კალათბურთელი მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, რომელიმე მათგანმა არ მიიღოს ტრავმა, იგივე წინა თამაშიდან გამომდინარე დინამოსა და ესტეუს შორის, როცა დინამო ძალიან დიდი ანგარიში თამაშობდა მეტოქეს, თავიდანვე ამ თამაშის დასაწყისშივე ერთ-ერთმა წამყვანმა კალათბურთელმა კიდევ ერთხელ მილან ოლუიჩმა მიიღო ტრავმა. იმედია ეს ტრავმა სერიოზული არ იქნება პლეი-ოფებში ოლუიჩი და თითოეული კალათბურთელი ნებისმიერი გუნდისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, აქ უტევს სამედიცინო. გიორგი გაფრინდაშვილი ბურთით ზონაში დგას შინაგან საქმეთა სამინისტროს გუნდი, აქ ფერიაშვილმა ხელიდან ესროლა არჩიბეკის ხელიდან და დაიკარგა ეს შანსიც, კარგი პასი არჩიბეკი, ბოქოლიშვილი, კარგი დაცვა გაფრინდაშვილის შესრულებით, სწრაფად წავიდა შეტევაზე ლამაზი პასის გაკეთება ცდილობდა, თუმცა უფრო მარტივად შეეძლო იქ მიეწოდებინა ჭოიშვილისთვის ბურთი აი ზურგს უკნიდან პასმა გამოიწვია ის რომ კიდევ ერთხელ დაკარგა ბურთი სამედიცინომ და აქვე წუთშესვენება, რომელსაც იღებს გიორგიოს კეცელიდისი. გიორგი აღსანიშნავია რომ 45 ქულაა სხვაობა და ისეთი ტემპით აიღო ეს წუთშესვენება. ეცელიდისმა გეგონებოდა ქულა-ქულაში მიდის. მაგრამ გასაგებია, მართალია ახლა ჩვენ თენგის ფიცხელაურს გვიჩვენებენ, აგერ ლევან რევაზაშვილი ბრუნდება მოედანზე, რომელსაც 6 მოხსნა აქვს ყველაზე მეტი ამ გუნდში, თუმცა ქულებით ვერ დაიტრაბა ხეს ვერაფერს და ეცელიდისმა ეს გააკეთა, იმიტომ რომ ეს ფაქტიურად დღევანდელი თამაში არის მზადება შემდგომი მატჩისათვის, საპლეი-ოფ მატჩისათვის. და თუ რაიმე კომბინაცია არ გამოვიდა, ის მაშინვე აჩერებს თუ აქვს ამის შესაძლებლობა, წუთშესვენების რაოდენობა ლიმიტირებულია და მიუთითებს თუ როგორ უნდა გაკეთდეს ეს კომბინაცია. დღეს არ აქვს ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა, მაგრამ ეკნება ხვალ, ეკნება ზეგ. რა თქმა უნდა, სწორია ასეთი მიდგომა, თუმცა მე ხაზს გაუსვამ იმას ნურავის ნუეგონება, რომ ეკლა შსს კლუბის რომელიმე კალათბურთელი თავს მისცემს უფლებას არხეინად იმოძრაოს მოედანზე და მოადუნოს ყურადღება დაცვაში ან თავდასხმაში. არა, ვერც ერთი კალათბურთელი ამას ვერ იზამს, იმიტომ რომ მაშინვე დაკარგავს ადგილს ძირითად ხუთეულში თუ ძირითად სათდარიგოში. ისე რომ ისინი მაქსიმალურად იბრძოლებენ, ანგარიშს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს და მაქსიმალურად შეეცდებიან აი ესეთი ბურთები ჩააგდონ. გამოჩნდა გორძაძე პირველად დღევანდელ მატჩში და მიიღო პერსონალური შენიშვნა. მით უმეტეს რომ როგორც იცით, შინაგან საქმეთა სამინისტროს გუნდს საკმაოდ ისეთი უკვე პირველივე ეტაპზე, ანუ მეოთხედ ფინალშივე საკმაოდ ძლიერი მეტოქე ეყოლება. გუნდი, რომელმაც რთულად ისეთ ცუდად ძიმედ დაიწყო რეგულარული ჩემპიონატი, გულისხმობ ვაჟა კვარაცხელიას გუნდს, სოხუმს. მიუხედავად ამისა დაიმატეს შემდეგ კალათბურთელები, გაძლიერდა ეს გუნდი და სოხუმმა ძალიან კარგად ჩაატარა დასკვნითი ეტაპი რეგულარული ჩემპიონატის, მოიპოვა პლეი-ოფში ასპარეზობის უფლება, მოიგო ბევრი შეხვედრა ბოლო ეტაპზე და ეცდება, რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა შსს აკადემია სოხუმთან იქნება ფავორიტი, სოხუმი ეცდება, რომ არაფერი დაუგდმოს, თანაც ეს პლეი-ოფი აქ უკვე სხვა ბევრი ასპექტი თამაშობს გადაწყვეტ მნიშვნელობას და მე დარწმუნებული ვარ, რომ სოხუმი მეტნაკლებად ისეთ წინააღმდეგობას გაუწევს, სხვათა შორის ეს იქნება გამეორება წინა ჩემპიონატისა. გახსოვთ მეოთხედ ფინალში წინა სუპერლიგაში სოხუმმა დაამარცხა მაშინ იქ შსს აკადემია, მაშინ როცა ის ძლიერი ლეგიონერები ჩამოიყვანეს
სოხუმის შემადგენლობაში ერთ-ერთი მათგანი სხვათა შორის კვლავ ჩვენთან ასპარეზობს გულისხმობს სტეფან მილოშევიჩს ოლიმპიის შემადგენლობაში, რომელმაც დღეს რაღაც ფანტასტიკური შეხვედრა ჩაატარა არმიის წინააღმდეგ. აქ ძალიან კარგი თამაში დავით კორძაძის დაფარება იყო, თუმცა იქვე დაკარგეს სამედიცინოს მოთამაშეებმა ბურთი და კირკ არჩიბეკმა 70-20 გახადა ანგარიში 50 ქულამდე აიყვანა ანგარიშის სხვაობა, რაც ნამდვილად განსაკუთრებული მოვლენა პირდაპირ შეიძლება ითქვას ერთ-ერთი განსაკუთრებული თამაშის მომსწრენი ვართ, რადგან ესეთი სხვაობა და ესეთი მცირე ანგარიში ერთ-ერთი გუნდისა ძალიან იშვიათია, მათ შორის ჩვენთანაც. თუ არ ვცდები, ანტირეკორდი იყო 41 ქულა წლევანდელ სუპერლიგაში, რომელიც გონდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდს საინტერესოა თუ გადაცილდებიან ამაჩვენებლად სამედიცინოს მოთამაშეები. აქ კიდევ ერთი ორი ქულა რევაზ როგავასი ისევ და ისევ უყურადღებო თამაშის შედეგი. ამ ყველაფრის გამო დასაჯა რევაზ როგავამ თავისი მეტოქე 72-20, 5 წამი 15 წამი მესამე პერიოდის დასრულებამდე. 5 წუთი 13 წამი უბრალოდ. მაისურაძე ერთ სამჯერად აგდებს. არავის არ მიზის ხორცნები. არც ხორცნები, არც დაცვაში თამაში. მაისურაძე 3-1-ზე. სწორი იყო ყოჩა გაფრინდაშვილი. კლასიკურად გაითამაშეს ახლა ეს 3-1 წინააღმდეგ. ჩვეულებრივი რიგითი კომბინაცია და 2 ქულა 22. ნახოთ ამ რეკორდს აცდებიან თუ არა 41 ქულა რა, ასე დარჩენილი. დროში უნდა მოაგროვონ 20 ქულა. 20 ქულა დარჩენილია 14 წუთი. მაისურაძე 2 ქულა. მაისურაძის ნადავლი უკვე 11 ქულა. ანგარიში 74-24-ია. არჩკაროვს შესასეს გამთამაშებელი. როგორც ჩანს, კომბინაციებია გასათამაშებელი, სწორედ ის კომბინაციები, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ. ახტუნა ახლა ლონდარიძე მეტოქე ეს გახდა რევაზაშვილი. მართალია რევაზაშვილმა ჯარიმა მიიღო, მაგრამ სამაგიეროდ ლონდარიძეს არ მის 100%-იანი 2 ქულის ჩაგდების საშუალება. ეს რევაზაშვილისთვის მეორე შენიშვნაა. საჯარიმოზე ლონდარიძეა. ლონდარიძე, რომელიც მე-9 ნომრით თამაშობს, რომლის ნადავლი 4 ქულა ჯერჯერობით და ამას ალბათ მეუმატებს 2 ქულას. იგი კარგად ისვრის ჯარიმებს. საერთოდ კარგად ისვრის. ეს მე-5 ქულა. სხვაობა იზრდება, თუმცა მოდი ჩვენ მეორე ტაიმის ანგარიში წავიყვანოთ ცოტა დამაინტრიგებელი რომ იყოს კალო დურთის კომაქტათვის და ტელემაყურებელთათვის. მეორე ზუსტად არ უღალატა თავის ტრადიციას ლონდარიძემ. პირველი ტაიმი დამთავრდა 58-16. ეხლა არის 16-8 ანგარიში მეორე ტაიმის. პასი, სწორი პასი იყო, მაგრამ გაფრინდაშვილი არ ელოდებოდა. აი ახლა გაფრინდაშვილის პასი კორძაძის მიმართ ჩაჭრეს შესასეს წევრებმა. შემდეგ როგავა კარგად შევიდა, ჩინებული პასი. იქ იბრძვიან, კარგად იბრძვიან. კარგად იბრძოდნენ უკვე მედიკოსები. ლევან რევაზაშვილმა ორჯერ შეუშალა ხელი და ბოლოს იძულებული იყო კორძაძე მიიღო ჯარიმა. სხვა გზა არ ქონდა. მე მგონი ვერც ერთი სხვა გამოსტილი ცველი, ვინც არ უნდა ყოფილიყო, აი ახლა ჯარიმის გარეშე ვერ გადარჩებოდა. კირკ არჩიბეკი ეცდება გაზარდოს. თავისი მოპოვებული ქულების მარაგი იგი ყველაზე შედეგიანია დღეს თავისი გუნდის და არა მარტო თავისი გუნდის შემადგენლობაში 22 ქულა. კირკ არჩიბეკის ანგარიშზე ძალიან ძლიერი ცენტრალური თავდამსხმელი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომელიც ძალიან გახარებულია თავისი გუნდის თამაშით და თავისი თამაშითაც. მის ნაცვლად გამოდის დავით იმნაძე, კიდევ ერთი ძალიან კარგი გალბურთელი, გამოსტილი მოთამაშე, რომელზეც ძალიან ბევრი რამე იქნება მე დარწმუნებული ვარ დამოკიდებული პლეი-ოფებში. სწორედ ასეთ გამოსტილი მოთამაშეები იგებენ ხოლმე გადამწყვეტ თამაშებს აქ ილია ლონდარიძე ბურთით, მიხეილ შიტაშვილი. აქ ჯანაფიქრი როგორც ვამბობთ ხოლმე კარგი იყო, თუმცა შესრულება გაუგებარი. ამურც არათუ რეიმონდი გაცილებით მაღალი გალბურთელიც ვერ მიცნებოდა, მაქსიმუმ სერგო ათუაშვილი რომ ყოფილიყო შეიძლებოდა დაუფლებოდა ამურც. 78-24 ანგარიში წავიდა შეტევაზე სამედიცინო, კარგი ჩვენება მაისურაძის, პასი შემდეგ კორძაძეზე, ახალგაზრდა გალბურთელი ვერ ახერხებს იქ დავით იმნაძის და ილია ლონდარიძის წინააღმდეგობის დაძლევას და კარგავს ბურთს. სწრაფ შეტევაზე წავიდა შემდეგ აკადემია და რა ჯარიმა. ფეხით თამაშა იმ გაფრინდაშვილმა. ფეხით თამაშა. ისე რომ
14 წამი დარჩათ რა. არა 19. ეთქობა ჯარიმა იყო. ალბათ. წინააღმდეგ შემთხვევაში 24 წამი თავიდან ჩაირთვებოდა. აქ რევაზაშვილმა არ მისცა მეტოქეებს. უნდა ესროლოს, რა თქმა უნდა, მაგრამ უნდა ჩავარდეს ბოლოს და ბოლოს ბურთი. არა, არ ვარდება. ჯარიმა ვის? გაფრინდა შვილს. დიახ. ჯარიმა გაფრინდა შვილს. საჯარიმოზე თეთრმაისურიანი კალათბურთელები, ანუ შესაძლოა გუნდის წევრები არიან. მიხეილ ჩიტაშვილი კონკრეტულად კი ესრის საჯარიმოებს, პირველი არაზუსტია 78-24 ეს ანგარიში ძალაშია. საინტერესოა ძალიან თუ რა სახი წარსდგებიან თუ წარსდგებიან საერთოდ მომავალ სუპერლიგაში ის გუნდები, რომელთაც უკვე დაასრულეს ასპარეზობა, გულისხმობს 3 გუნდს კონკრეტულად ბათუმს, სამედიცინოს და STU-ს. იმედი დავიტოვოთ, რომ ეს გუნდები გაცილებით უკეთესი ფორმით წარდგებიან, კარგი გუნდები იქნებიან, ბრძოლის უნარიანი გუნდები ისეთი. აქ საინტერესო მომენტი დავით გორძაძის შესრულებით ვერ ჩააგდო ეს ბურთი, მოკლედ ისეთი იქნება მათი თამაში, როგორც სიტყვაზე რუსთავმა გააუმჯობესა, ჩამოიყვანა კარგი გალბურთელები, გააკეთეს შესანიშნავი გუნდი და ერთ-ერთი ესეთი კარგი გუნდია წლევანდელ ჩემპიონატში რუსთავი, რომელიც მაგალითისთვის მოვიყვანე იმის გამო, რომ წინა სუპერლიგაში ერთ-ერთი აუთსაიდერი იყო და თითქმის ყველა თამაშს აგებდა. აი მაგალითის ფონზე, რა თქმა უნდა, იგივე სამედიცინოს STU-ს თუ ბათუმს შეუძლია, რომ გააუმჯობესოს თამაში, მეტი ყურადღება მიაქციონ ხელმძღვანელობამ ამ გუნდებს და მომავალ ჩემპიონატში უკვე გაცილებით უფრო ბრძოლის უნარიანი და კარგი გუნდები წარსდგნენ მათი სახით. 80-24 აქ ამასობაში ანგარიში კატასტროფულად დიდი სხვაობა კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ამაზე უკვე აღარ შევჩერდებით. მივადევნოთ უბრალოდ თამაშის თვალი. ლევან რევაზაშვილი ბურთით გაუშვა საშუალო და როგორც იქნა ჩააგდო ძალიან კარგი ლევან რევაზაშვილმა თავისი მესამე ქულა იყო ეს ამ კალათბურთელისთვის 80-26 ვონი დეონტა ვონი ბურთით ზურაბ მაისურაძე მის წინააღმდეგ არჩქარობს დეონტა ვონი კიდევ ერთ კომბინაციას ამზადებენ აკადემიის კალათბურთელები 6 წამი რჩება შეტევის დასრულებამდე დავით იმნაძე ფლოგზე მუშაობს დეონტა ვონმა გაუშვა ვერ ჩააგდო როგორც ჩანს ეს კონდეთ ჩაფიქრებული პასის გადაცემა არ გავიჭირდებოდა ვონს თუმცა სურდა რომ თავად დაესრულებინა ეს შეტევა ბოლო წამებამდე მieყვანა დრო გაფრინდაშვილი ლონდარიძე ჯარიმდება ლიმიტი ამოწურულია გაფრინდაშვილი დადგება საჯარიმოს გაფრინდაშვილი რომელიც საჯარიმოს ყოლწნევით ვერ გამოირჩევა თუმცა ერთხელ როდესაც ეს ვახსენეთ მას ზედიზედ ჩააგდო საჯარიმოები ნახოთ ხაერი ვიჭირდება ახლა მედიკოსთა გუნდს ქულები რადგან ანტირეკორდი არ გაიმეორონ ან რეკორდი არ დაამყარო და ისმინა გაფრინდაშვილმა ძალიან ცუდი ტრაექტორიით მიდის ბურთი მაგრამ ვარდება ტრაექტორიას მნიშვნელობა არ აქვს თავარია ჩავარდეს 80-27 ვონი იქით მარცხნივ რა თქმა უნდა სწორი ჩანაფიქრი იყო მაგრამ არ გამოუვიდა იქ აკაკი ლომოური ახალგაზრდა პერსპექტიული ბიჭი მისი ვიზავი მაისურაძე ნუ თუ არ ჩავარდება არა არ ვარდება მოგლეთ რაც გინდა ქენი ჩვენ რეები არ ვილაპარაკეთ რა ვისაუბრეთ მაისურაძის სასაუქმედების შესახებ მეორე ტაიმში უკეთესად თამაშობს ალბათ მესამე ტაიმია კიდევ საჭირო მაგრამ არ გამოსდით იმნაძე და კორძაძე ვნახოთ რა სიზამს იმნაძე რაიმონდი ძნელია მის შეჩერება თუმცა იქ ჭიჭვეიშვილმა შეაჩერა ძალიან კარგად თამაშა ჭიჭვეიშვილმა შეიძლება ითქვას რომ კორძაძე ჩინებული პასი მაგრამ ხორცის საშუალება არ მიეცა ჭიჭვეიშვილს იქ პარკვეშ მარჯვნივ თავისუფალია რევაზაშვილი და ისევ მაისურაძე ეს უკვე მე რამდენი ხორცნა იქნება არ ვიცი მაგრამ პროცენტულად ალბათ ყველაზე დაბალი პროცენტების მატჩი აქვს მაისურაძეს არა და ურიგო ბიჭი არ არის თუმცა დღესდღეობით დაამთამაში ბიჭობა კი არა კალათბურთელობაა საჭირო რომლისგანაც შორს არიან
აი ამ თამაში ვამბობ, თორე ისე ყველა პერსპექტიულია. მაისურაძე, ეხლა უნდა ჩავარდეს მაინც. არა, ვერ ჩავარდა. ბოლო წამზე ნატყორს. ეხლა რა თქმა უნდა, სწორი იყო, ბოლო წამი იყო და უნდა ესროლა. ხომ უნდა ესროლა, სასურველი იყო ზუსტად 82-27. სუპერლიგის შეხვედრებს წარმოგიდგენთ ევროპაბეთი, როგორც მოიხსენებათ, გრძელდება ჩვენი რეპორტაჟი, სულ მალე დაიწყება რეგულარული ჩემპიონის ბოლო 10 წუთი დასკვნითი 10 წუთი და ამით სწორედ დასრულდება კიდეც სუპერლიგის რეგულარული ჩემპიონატი, შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემია, ძალიან დიდი ანგარიშით 82-27 კატასტროფულად დიდი ანგარიშით ამარცხებს სამედიცინო უნივერსიტეტს და დაიწყებს კიდეც ბოლო პერიოდს დეონტავონი გადააწოდებს აქ მიხეილ ჩიტაშვილს, გამოირთო მუსიკაც, უკვე შეიძლება დაწყება და წავიდა ბოლო 10 წუთი დღევანდელი შეხვედრისა მიხეილ ჩიტაშვილი ბურთით. შემდეგ ლონდარიძე, დეონტავონი გაუშვა საშუალო მანძილიდან, ვერ ჩააგდო, იქ გამალებით იბრძვიან ბურთისთვის აკადემიის კალათბურთელები, ვერ შეინარჩუნეს, დაკარგეს გაბისონია და აქ ბურთით მე მომეჩვენა რომ მოხვდა იქ აკადემიის კალათბურთელს. თუმცა საჭების შეცვალა ზაზა მაჩალაძემ თავდაპირველად ანიშნა რომ ბურთით დარჩებოდა აკადემია, თუმცა იქ სხვა საჭების დახმარებით დავით ბერიშვილმა მიუთითა რომ ის უყურებდა ზუსტად იმ ზონას. დავით ბერიშვილმა მიუთითა რომ იქ ბურთით უნდა დარჩენილიყო სამედიცინო და სწორედ გადაწყვეტილებაც იყო აქ საშუალო მანძილიდან არაზუსტი ისროლა, გაბისონიამ ამოიტანა ბურთით უკვაძე ძალიან გაუჭირდა აგრესიული დაცვა ითამაშა აკადემიამ, ჩიტაშვილი და ეს ორი ქულა. ბიძინა კევლიშვილი გამოჩნდა მოედანზე პირველად დღევანდელ შეხვედრაში. ახალგაზრდა მოთამაშეს აძლევს თავის გამოჩენის შანსს. უნდის მთავარი მწვრთნელი 3 წამი აქვს. უნდა ესროლოს გაბისონიამ, რაღა ეს მოძრაობები ალბათ არ შეხედა ტაბლოს. არა და კალათბურთელი მუდამ უნდა იყოს იმის საქმის კურსში თუ რამდენი წამი რჩება. შეტევის დასრულებამდე პირველივე მოძრაობით უნდა ესროლა ირაკლი გაბისონიას ბურთი. 84-27. 15 წამი გავიდა მესამე პერიოდის დაწყებიდან ლონდარიძე. აქედან ესვრის ხოლმე ლონდარიძე. მას ხელს არ უშლის ფერიაშვილი, დემონსტრაციულად და დემონსტრატიულად არ ესროლა. სამაგიეროდ ვოგნი შეიჭრა იქ სადაც მისი ადგილი არ არის, აქ უკვე ფეხბურთის ელემენტების დემონსტრირება მოახდინა ლონდარიძემ, სხვადასხვა კარგად თამაშობს ფეხბურთსაც. თუმცა ამ შემთხვევაში სულაც არ იყო საჭირო. ინაღამ კიდევ ერთი ბანერი შეეწირა საკალათბურთო მატჩს. კიდევ ერთი, რადგან პირველ თამაში შეეწირა ერთი ბანერი, რომელსაც გაბრაზებულმა კალათბურთელმა ფეხი მოარტყა და ბანერი გაიტანეს. გახეული ბანერი. ეს აღმოჩნდა სპორტული რადიო ჯაკოს ბანერი. ისე რომ ვიმსხვერპლა. შემსვლელი ბანერი თუ მოიტანეს. არ არის, მოვიტანთ მერე.
პლეიოფებში. ლონდარიძე კიდევ ვერ გავედათ ხორცნა. ლომოური ხორცნების დიდოსტატი ახალგაზრდულ ნაკრებში, ასაკობრივ ნაკრებში. ლომოურს ხშირად მოუტანია თავისი გუნდისთვის ასეთი წარმატება შორიდან ხორცნებით. ძალიან ხშირად ყოფილა საუკეთესო ბომბარდირი. ნუ ახლა შესაძლოა კლუბში, სადაც ყველა გამოსტილი კალათბურთელია, ცოტა ძნელია რა თქმა უნდა. ამ ტიტულის მოპოვება, მაგრამ მაინც ხოჩახ რო გავედა, მეორეც ესროლა. უნდა ესროლა. იმიტომ რომ კონდა სასროლი. ახლა ვინმე იტყვის რატო ესროლა? რატო და იმიტომ რომ კალათბურთელს თუ მოედანზე გამოიყვან, მან უნდა შეასრულოს ის რაც ევალება, უნდა ესროლოს. თუ ვეღარ გავედა სროლა, ჯობია დასვა. ახლა ფერიაშვილი კარგი ბლოგი გაუკეთა. სროლა ეს კევლიშვილია. ძალიან ბევრს ნერვიულობს კევლიშვილი, მაგრამ სულაც არ არის ეს ნერვიულობა საჭირო. გასაგებია, დებიუტანტია, იშვიათად გამოდის მოედანზე. მოიყვანენ წესრიგში მოედანს, გააშრობენ და თამაშიც გაგრძელდება. თამაში რომლის დამთავრებამდე 7 წუთი და 48 წამია. ლონდარიძეს პერსონალური თუ რა ხდება, არა, იქ რაღაც სხვა მიზეზით შეჩერდა თამაში. ბერიშვილი არკევს კომისართან თუ რა მოხდა, გაჩერებულია დრო შეჩერებულია, გაარკვევს კომისარი მერაბ რატიშვილი ბერიშვილთან. რა იყო, რატომ შეჩერდა? დრო უნდა გაარკვიონ ზუსტად რამდენი დარჩა. გაფრინდაშვილი, კარგი მოძრაობა. ეს უნდა ჩააგდოს, თუკვაძე აგდებს აქედან. არავის არ წაუვიდა, არავის. აბა რა ქნან, არ ესროლონ? უნდა ესროლონ, მაგრამ აი ლომოურია ეხლა ლონდარიძე ჩინებული შესვლა და თუკვაძეს თუ ფერიაშვილს. თუ ფერიაშვილს ეცქრება პირველი ჯარიმა. კი ბატონო. თუკვაძეს. ისიც პირველი ჯარიმა. საინტერესოა რომ ფერიაშვილი ჯარიმების გარეშე თამაშობს. ეს ცოტა იშვიათი შემთხვევაა. გოლების რაოდენობა 6. არა და ერთ-ერთ მატჩში ფერიაშვილი იყო საუკეთესო ბომბარდირი. ძალიან მაღალი მაჩვენებლით, პროცენტული მაჩვენებლით. რაც შეეხება ლონდარიძეს, რომელმაც წინა სეზონში მიგვაჩვია, რომ იყო მატჩის საუკეთესო მოთამაშე და MVP და ყველაზე შედეგიანი ყოჩახ ფერიაშვილი. კარგად მოხსნა ეს ბურთი. პასი თუკვაძეს შევიდა, მაგრამ ვინ იქნება აქ? ფერიაშვილი. შედი ფერიაშვილი, შედი. შევიდა, მაგრამ ვერ ჩავარდა. არც შესვლა შველის. ბოკოლიშვილი. ჩიტაშვილი ერთ-ერთი ყველაზე სწრაფი მოთამაშე. ორი სწრაფი მოთამაშე ერთმანეთის პირისპირ. გაბისონია და ჯარიმა ჩიტაშვილს. პირველი გუნდური შენიშვნა. ჩიტაშვილს მესამე პერსონალური. არჩიბეკი ბრუნდება რაიმონდის ნაცვლად. არ არის ხო დიდი სხვაობა ვინ იქნება მოედანზე, რაიმონდი თუ არჩიბეკი. და საერთოდ ვის გამოიყვანს კეცელიდისი. თუმცა კეცელიდის ყველაფერი მიაჩნია ძალიან მნიშვნელოვნად. და ალბათ ეს სწორედაა. გაბისონია, გაუბედავად ესოლა. ფერიაშვილი, ყოჩახ, იბრძოლა, ყოჩახ და სადაო საით უნდა იყოს? სადაო, ანუ ბურთი შესაძლოა გუნდის წევრებისა. აუხსნათ ტელემაყურებლებს, თუმცა ახსნა არ ჭირდება შევახსენოთ, იციან, რომ სადაო ბურთი როცა ინიშნება, სადაო გდება, ბურთი გადაეცემა მორიგეობით ჯერ ერთ, მერე მეორე გუნდს. ეხლა იყო რიგი შესაძლოა გუნდისა, შესაძლოა კლუბისა. არჩიბეკი აქედან ესროლი, ჩინებული პასი და რაღაც უცნაური ხორცნა, მაგრამ არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ეს უცნაურია თუ ძალიან ისეთი ტრადიციული. კევლიშვილი შევიდა ესროლა, გაბედულად. ვერ ჩააგდო, ეს არ იქნება ზონა, არ იქნება მართალია ბურთი მოხდა. მაგრამ ამ შემთხვევაში როცა ბურთი ხდება შემთხვევით, არ ვიცი რას ფიქრობს ფერიაშვილი, მაშინ როდესაც ის ძალიან რთული მდგომარეობიდან ესვრის ხოლმე, ეხლა მიიღო ბურთი, არავინ არ იყო, ესროლა, ჯარიმა გაფრინდაშვილს. გუნდური მესამე გაფრინდაშვილს მეოთხე პერსონალური შენიშვნა.
მოედანზე დაბრუნდება გაბრინდაშვილის ნაცვლად ჯიქია, რომელსაც არც ერთი პერსონალური არ აქვს, თუმცა ეს არცაა გასაკვირი. ძალიან მცირე დროს დახოს ხოლმე ჯიქია მოედანზე. რა თქმა უნდა, თითოეულ წუთს მოპოვება ჭირდება. კირკ არჩიბეკი ბურთით ბოქოლიშვილი 6 წუთი შეხვედრის დასრულებამდე და სამედიცინოს ანჯვაწამების დასრულებამდეც არა და არაძლევეს ამ აკადემიის კალათბურთელები ეს თავისუფლად თამაშის საშუალებას თან თითოეულ წამს ბურთისთვის იბრძვიან, როგორც თითქოს უკანასკნელი შანსია ეს მათთვის და ყველაზე გადამწყვეტი შეხვედრა, რა თქმა უნდა, ეს არის პროფესიონალური მიდგომა თითოეული შეხვედრისადმი, რაც ახასიათებს ამ გუნდს, მის მთავარ მწვრთნელს გიორგიოს კეცელიძის. ბოლო წამამდე მე დარწმუნებული ვარ, ისინი ითამაშებენ შემართებით. აქმერა ბოქოლიშვილი აგდებს ამურს 91-27 ანგარიში. ძირითადად ესეთი ანგარიშები საბავშვო ლიგებში და ახსაკობრივ გუნდებში ფიქსირდება ხოლმე სუპერლიგაში და უმაღლეს ლიგებში ზოგადად ძალიან იშვიათია ის რომ გუნდს სამ პერიოდ ნახევრის განმავლობაში თითქმის 27 კულაზე მეტი არ კონდეს, 27 კულა ძირითადად ერთი პერიოდის ანგარიში თუა. ძალიან სამწუხაროა. კიდევ ერთხელ ვისურვებ რომ მომავალ სეზონში სამედიცინო და იგივე STU გაცილებით უკეთესი გუნდები იქნებიან. აქ ტუკვაძე მოძრაობაში ძალიან რთული ბურთი და ასევე საერთოდ არ მიაღწია კალათამდე ამ ბურთმა. აქ სამაგის ცვლილება რეიმონდი, დეონტავონი, როგავა ბრუნდებიან მოედანზე, ჩიტაშვილი, ლონდარიძე და ლომოური დაისვენებენ. მედიკოსებში რევაზაშვილი დაბრუნდა, თქვით უკვე ამის შესახებ. არა და ტუკვაძის ხორცნა მე მგონი ვერავითარ კრიტიკას ვერ გაუძლებდა, მაგრამ არ არის ეს გასაკვირი. არავის არ მიძის, გადამდებია. ეს არის მედიცინის ენაზე ყოჩახ ფერიაშვილი ერთხელაც დააფარა მეორეჯერაც, მაგრამ საჯი ზაზა მაჩელაძე იქვია, რომელმაც შენიშნა, რომ მეორედ დაფარების დროს დაშვებული იქნა შეცდომა. დარღვეული იქნა წესი, ისე რომ ფერიაშვილმა ვერ დაამთავრა თამაში ისე რომ არ მიიღო არც ერთი ჯარიმა, ეს იქნებოდა მისთვის სარეკორდო. პირველი ჯარიმა მიიღო, პირველი შენიშნა. ამასობაში ხორცნიან ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენლები 93-27 ზეიშვიათია რა რომ არჩიბეკი ასე არაზუსტად ისროდეს. თითქმის ყოველთვის მისი ნასროლი ზუსტია ხოლმე. რასაც ვერ ვიტყვით დღევანდელ მატჩში საერთოდ ყველა მედიკოსის მიმართ. მაისურაძე, ტუკვაძე, რევაზაშვილი, ფერიაშვილიც კი, რომელიც 6 ქულით გამორჩეულია, მაისურაძეს 11 ქულა აქვს, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს. მთავარია რამდენი ესროლეს, ძალიან ბევრი. ჯიქია, ტუკვაძე, ფერიაშვილი ესრის ახლა აქედან. ესრის შაგდო, ყოჩახ, მაგრამ ფერიაშვილისგან ცოტა სხვა თამაში უნდათ. გუნდის ხელმძღვანელებს უნდა შევიდეს 2 მეტრი და 11 სანტიმეტრის სიმაღლის კალათბურთელი მოძრავი და ეფექტურად ჩამტენი. გახსოვს გიორგი რა ჩვენ წინა თამაში საუბრობდით მაგის შესახებ და ჯარიმა რევაზაშვილს საწყენი ჯარიმა მიიღო ახლა რევაზაშვილმა საწყენი, იმიტომ რომ პოზიციურად ძალიან კარგად იდგა. ძნელი არჩივეგის წინააღმდეგ, თუნდაც პოზიციური სწორი დგომის შერჩევის შემდეგ უჯარიმოდ დამთავრდება. აი ამ ყველა სიტუაციის და ჩვენ ფერიაშვილზე საუბრობდით, რომელმაც სამი ისეთი შეცდომა განახორციელა, რომ განასვიფრა ხალხი. დღეს მხოლოდ ერთხელ ჩვენ ახლა არჩიბეკი ისე ვაკეთ, რომ ეთყობა აწყვინა რა ჩვენმა ქებამ. ნუ თუ ამასაც ვერ ჩააგდებს. ის ყველაზე შედეგიანია მაინც 24 ქულა არჩიბეკის ანგარიშზე. დღეს ფერიაშვილი მხოლოდ ერთხელ მიუახლოვდა სამწამიანს, თუმცა მაინც ბოლომდე არ შევიდა და ესროლა. ჯიქია გადაარჩინა ჯიქიამ ბურთი, მაისურაძის ტრადიციული არ გამოდის. აი ამ მოძრაობებიდან იმ მატჩში მან თითქმის ყველა ბურთი ჩააგდო. ესე ჩვენება მარჯვნივ წასვლა ან მარცხნივ და ვონი მე მინდა და თქვა იმისა, რომ ვონმა მაგალითი მისცა, არჩიბეკი ჩინებული პასი და მე მგონი გარბენი არა, ყოჩახ ბეკაური და ფერიაშვილი
გაოცებული ახლა ფერიაშვილი რატომ მომეცით ჯარიმა? ალბათ იყო მეორე ჯარიმა ფერიაშვილს. მაგრამ ბექაურმა იყო ჩაღა. მიუხედავად იმისა, რომ ისეთ მარწუხებში მოამწყლიეს რევაზაშვილმა და ფერიაშვილმა, რომ უკვე ვეღარ იძლეოდა, იყო იმის შესაძლებლობა, რომ მას გარბენი გაეკეთებინა, მაგრამ გადაურჩა ამას და რა თქმა უნდა, ქების ღირსია ეს ახალგაზრდა ტანმაღალი, მოძრავი, ძალიან გრძელი ხელების პატრონი, მაღალი ნახტომის, ეფექტური გდებების, მოკლედ, კარგი ბიჭია ბექაური, მაგრამ ძალიან ცოტა დრო ეთმობა განსაკუთრებით დღევანდელ მატჩში, თუმცა მოვა მისი დროც. ჯიქია მოამწყვილეს კარგად როგავა არჩიბეკი და კარგია რომ ბურთი არ დაკარგა ჯიქია. კვლავ ჯიქია ბურთით 7 წამი შეება შეტევის დასრულებამდე, კარგი იყო პასი გაეკეთებინა, ეხლა გააკეთა ძალიან მაღალი ტრაექტორით გაუშვა ფერიაშვილმა ეს ბურთი არ ჩავარდა და 4-2-ზე შეტევა აკადემიის დეონ ტავონი მოიტანა პოზიციურ შეტევაზე გადავიდნენ აკადემიის მოთამაშეები რევაზ როგავა ბექაური რომელსაც მართლა ძალიან ცოტა დრო ეთმობა კიდევ ერთი ჯარიმა მაისურაძემ სხვა სპორტის ილეთით დააგდო მოედანზე კირკარჩიბეკი და კვლავ დადგება საჯარიმო ხაზზე ვერ ესვრის კირკარჩიბეკი საჯარიმოებს მაგრამ ხო აქ არასპორტულიც სხვა სპორტის ილეთით აქცევის გამო არასპორტული მიიღო ზურაბ მაისურაძემ ვერც ეს ჩააგდო კირკარჩიბეკმა უნდა იმუშაოს ამ ყველაფერზე პლეიოფებში უკვე ეს აღარ ეპატიება ამ მოთამაშეს ისე გიორგი შეიძლება თქმა უნდა სწორად კი უნდა იმუშაოს ანუ ივარჯიშოს არა საჯარიმოებს არა არ შველის ეს ვარჯიშები საჯარიმოების ყორცნა მაქსიმუმამდე აყავთ ხოლმე კალათბურთელებს 100-დან 100, 150-დან 150 და მე თამაშზე მოთმიან და 3-დან 3 ბურთი ვერ ვარდება ხოლმე ესე აქ არის არ ვიცი ფსიქოლოგიური თუ იღბალი თუ რა დავარქვა არ ვიცი ახლა დარჩიბეკმა ძალიან იოლად ჩააგდო ბურთი ფერიაშვილი შეშინდა რამდენჯერაც ახთა დასაფარავად იმდენჯერ ჯარიმა მიიღო ამ ბოლო ხანებში ჯიქია შემდეგ თუკვაძე ისევ ჯიქია ახლა ბლოკი დააყენა ფერიაშვილმა და შევიდა რევაზაშვილი ესურის სწორი გადაწყვეტილება კი მიიღო მაგრამ ბურთი არ ვარდება შევეჩვიოთ იმას რომ ბურთი არ ვარდება და დარჩენილი 2 და 34 წამი 2 და 34 წამი. ნუ თუ რეკორდი დამყარდება. თუკვაძე. და რალამას ეს ჩინებული დაფარება იყო. ჩინებული დაფარება ბექაურის. რევაზაშვილი უნდა ესრულოს ჩინებული პასი და 2 გოლა ყოჩაღ რევაზაშვილი, ყოჩაღ ფერიაშვილი. ეს იყო შესანიშნავი გადაცემა და რა თქმა უნდა კარგი ყორცნა. 1-31 2 წუთი მატჩის დამთავრებამდე. ვონი. აი ახლა მე მგონი ძალიან ჭიდროთ უნდა აიყვანონ. ჭიდროთ უნდა აიყვანონ. 24 წამის წესი დაირღვა. მე ვამბობდი რომ ჭიდროთ უნდა აიყვანონ. მედიკოსებმა მეტოქეები რომ როგორმე მიუახლოვდნენ 40-ს. არ გაათამაშებინონ თავისუფლად 24 წამის განმავლობაში. გააკეთონ ყველაფერი, რომ რეკორდი არ დაამყარო. წუთი და 45 წამი. ამ დროში ისინი ვერანაირად ვერ გააკეთებენ ათქულას. 1-31. ჯიქია. სროგავა ეთამაშება, ჯიქია შევიდა. ესვრის, რა თქმა უნდა ესვრის. მაგრამ არ ვარდება. როგავა ჩავარდა და ფერიაშვილი იღებს მესამე პერსონალურ შენიშვნას. ფერიაშვილი, რომელიც 10 ქულით ბომბარდირთა შორის მედიკოსები იყო შეხედულობაში მეორე ადგილზეა. ხოლო საუკეთესო ბომბარდირი არჩიბეკი 27 ქულით. აქ აღსანიშნავია მე-11 ნომერი გიორგი ჩაჩხიანი გამოჩნდა.
აკადემიის შემადგენლობაში ძალიან ახალგაზრდა კალათბურთელი, მასაც მისცა კეთილი დისმა ეს პატარა სათამაშო დრო, მისთვის ნამდვილად დასამახსოვრებელი იქნება ნებისმიერი წამი და წუთი, რომელსაც გაატანებს მოედანზე სუპერლიგის თამაშებში. აქ ჯიქი ამ გაუშვა სამიანი არც ეს ბურთი არ ვარდება. საინტერესო იქნება თამაშის ბოლოს ნახავთ ჩვენ სტატისტიკას, მაჩვენებელს პროცენტულს თუ რამდენი ბურთიდან რამდენი ჩააგდეს. ჩააგდებული რამდენი აქ ვხედავთ, რამდენია ნასრული, რაღაც ძალიან ცუდი პროცენტი აქვს რა თქმა უნდა სამედიცინოს. 104-21 ანგარიში აქ ახალგაზრდა კალათბურთელი, სწორედ ეს მე-11 ნომერი გიორგი ჩაშხიანი ისრო და წავიდა ბოლო წუთი, მაისურაძე კვლავ ესვრის, ერთ სამჯერად ვერ აგდებს და ბურთით დარჩება აკადემია 104-21. ეს ანტირეკორდიც სამედიცინოსთვის სამწუხაროდ დაამყარდა, 31 ქულა ალბათ რამდენიმეს ამატებენ. ძალიან ცოტაა მიუხედავად ამისა. უდიდესი სხვაობა კლასში, ანგარიშში და კიდევ ერთი დიდი განაცხადი აკადემიისა ჩემპიონობაზე და იმაზე, რომ ეს გუნდი ნამდვილად უმაღლესი მიზნებისთვის იბრძოლებს. არ ვარდება არც ეს ბურთი ტუკვაძე. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ აკადემია დაუპირისპირდება სოხუმს მეოთხედფინალში. სხვა მეოთხედფინალური წყვილების თქვათ, არმია დინამო, კიდევ ერთხელ ცდილობდა ბექაური ისე მოიქნია ხელი და რომ გამოსულიყო ეს ბლოკში ძალიან ლამაზი იქნებოდა. დინამო არმია, სოხუმ ქუთაისი რუსთავი და ოლიმპი დაუპირისპირდება თესეუს. დასრულდა თამაში 104-21 გაიმარჯვა აკადემია, მიულოცოთ ამ გუნდს. უსურვოთ შემდეგ ეტაპებზე წარმატება, ვემშვიდობებით სამედიცინოს, იმედი გვაქვს მომავალ ჩემპიონატამდე და ეს გუნდი მომავალ სუპერლიგაშიც მიიღებს მონაწილეობას, აუცილებელია ხელმძღვანელობის სურვილი და ფინანსება და ასე შემდეგ. ამით დასრულდა რეგულარული ჩემპიონატი, ძვირფასო ტელემაყურებლებო და დაიწყება ყველაზე საინტერესო პლეი-ოფების ეტაპი, მეოთხედფინალები. დაველოდოთ ყველა ერთად ამ მართლა ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო ეტაპს. ბატონი ჯამლეთ ხუხაშვილი და გიორგი პავლიაშვილი ვიყავით თქვენთან ერთად ამ რეპორტაჟზე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე. მოგესალმები, აჩი, დასრულდა რეგულარული სეზონი, როგორ შეაფასებ ზოგადად მიმდინარე სუპერლიგას? ჩვენთვის შეიძლება ითქვას წარმატებულად მიმდინარეობს, უკვე მოვიპოვეთ საქართველოს თასი, რეგულარული ჩემპიონატი, მართალია მეორეზე დავასრულეთ, მაგრამ ამას დიდი მნიშვნელობა არ ჰქონდა. ჩვენთვის თავარი არის ეხლა რაც დაიწყება, ანუ პლეი-ოფი, სადაც ეს ბოლო თამაშიც მაგისთვის გამოვიყენეთ, რომ მომზადებული ვიყავით პლეი-ოფისთვის სათამაშოდ. სოხუმი იქნება პლეი-ოფში თქვენი მეტოქე? აუცილებლად დავამარცხებთ. პირობას ვიძლევ. კარგი, დიდი მადლობა.